9-10-32 მაგალითი. უნდა გამოთვალოთ 7 ხარისხად 2 ლოგარითმ 7-ის კუბით 3-ისა პლუს 1. მოცემული გამოსახულება გადავწეროთ შემდეგი სახით: 7 ხარისხად 2 ლოგარითმ 7-ის კუბით 3-ისა გამრავლებული 7-ზე. ვისარგებლოთ იგივეობით. ა ხარისხად n ლოგარითმ a ფუძით b უდრის b ხარისხად n. მაშინ 7 ხარისხად 2 ლოგარითმ 7-ის კუბით 3-ისა იქნება 3-ის კვადრატი, ანუ 9. ამრიგად საბოლოოდ მივიღეთ 9 ჯერ 7 და ესაა 63. ახლა განვიხილოთ 33 მაგალითი. უნდა გამოვთვალოთ 3 ხარისხად 2-ს მინუს ლოგარითმ ფესი 3-ის ფუძით 2-ისა. მოცემული გამოსახულება გადავწეროთ შემდეგი სახით: 3 ხარისხად 2 გამრავლებული 3 ხარისხად მინუს 2 ლოგარითმ 3-ის ფუძით 2-ისა.